ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინასწარი მონაცემებით თბილისის მერის არჩევნებში პირველ ადგილზე გასული კანდიდატი კახაკალაძე მერიის მომავალი ხელმძღვანელი პირების დაკომპლექტებაზე მუშაობს. თბილისის საკონცერტო დარბაზში რიგით მე-20 საიუბილეო ჯაზ ფესტივალი გაიმართება. ჯაზ ფესტივალს ჯაზისა და სოულის შემსრულებელი ლეგენდარული ამერიკული ჯგუფი Tower of Power-ი გახსნის. დიდი ბრიტანეთის მთავრობამ გაეროს ოფიციალურ დოკუმენტაციაში ტერმინი ორსული ქალის ორსულ ადამიანად ჩანაცვლება შესთავაზა. ოქტომბერი სამშაბათი დღე და მორიგი აქტუალური თემები ნარატივით ბეჭდვითი მედია თანამედროვე ვიზუალური ხელოვნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგია. პრინტი ნამუშევრის 10-15 ეგზემპლარად ტირაჟირების შესაძლებლობას იძლევა, რაც ნამუშევრის მასობრივად გავრცელებას ამარტივებს და მის ღირებულებას ხელმისაწვდომს ხდის. ეს დარგი მსოფლიოში საკმაოდ განვითარებულია, შექმნილია სპეციალიზირებული სახელოსნო გალერეები, ეწყობა საერთაშორისო ფესტივალები, ბიენალეები, მიმდინარეობს ბეჭდვითი მედიის მუდმივი პოპულარიზაცია და მასში ახალგაზრდა მხატვრების ჩართვა. დარგის სტიმულირება და პოპულარიზაცია საქართველოში აუცილებელია, შესაბამისად ჩვენ ამ თემას დღევანდელ გადაცემაში დავუბრუნდებით და სიღრმისეულად განვიხილავთ უკვე საქართველოში ჩატარებულ და ჩასატარებელ ფესტივალზე. მალე საერთაშორისო პრინტ ფესტივალი გადაცემის ფარგლებში. მანამდე ვნახოთ გადაცემის ანონსი და საქართველოში განვითარებული მოვლენებით გავხსნათ დღევანდელი ქალების ნარატივი. ქალების ნარატივით სამშაბათს. ზღვარი მოდესა და ხელოვნებას შორის. ბრენდის ტრანსფორმაცია არტ პლატფორმაში. ქებურია, საფრანგეთსა და ინგლისში მოღვაწე დიზაინერი და მარი ათანელი, ახალგაზრდა ფოტოგრაფი, გემოვნებიანი ნარატივით. დემოკრატიულ პრინციპებზე დაფუძნებული წარმომადგენლობითი ორგანიზაცია და დაკვირვება მნიშვნელოვან საკითხზე. ქეთი ჩაჩავა, განვითარების და დემოკრატიის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი, შედეგებით და აქტუალური თემებით. ეს ქალების ნარატივია, განცალახიძესთან ერთად. ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინასწარი მონაცემებით თბილისის მერის არჩევნებში პირველ ადგილზე გასული კანდიდატი კახაკალაძე მერიის მომავალი ხელმძღვანელი პირების დაკომპლექტებაზე მუშაობს. მისი გუნდის ერთ-ერთი წევრი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილე მაია ბითაძე იქნება იგი. ჯერჯერობით არ აკონკრეტებს მერიაში რა თანამდებობაზე დაიწყებს მუშაობას, თუმცა სავარაუდოდ გარემოს დაცვის მიმართულებას ჩაიბარებს. პირველ რიგში უნდა დაველოდოთ ბატონი კახაკალაძეს როგორც არჩეული მერის მიერ უფლებამოსილების ოფიციალურად შესრულების თარიღს. ეს იქნება დაახლოებით 8 ნოემბრიდან, როდესაც ყველა ადმინისტრაციული და სამართლებრივი პროცედურები პოსტსაარჩევნო დასრულებული იქნება. ამის შემდეგ მოხდება გუნდის დაკომპლექტება, უშუალოდ როგორც საქალაქო სამსახურების უფროსების, ასევე მოადგილეების დონეზე, რასაც ნოემბრის შუა რიცხვებში გაკეთდება უკვე ოფიციალური განცხადება. და თქვენ განიხილებით თუ არა ერთ-ერთი მოადგილე? ამის თაობაზე ნოემბრის შუა რიცხვებში მოხდება განცხადების გაკეთება. მე როგორც ასე ვთქვათ იურისტი, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილედ, ბუნებრივია, როგორც მისი გუნდის წევრი, მერიაში მუშაობის ნებისმიერ პოზიციაზე მუშაობის შემთხვევაში ერთ-ერთი მიმართულება სავარაუდოდ იქნება გარემოს დაცვითი მმართველობის გაუმჯობესება. ხელოვნებისკენ გადავინაცვლოთ ლეგენდარული ისლანდიელი მუსიკოსის ბიორკის თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში დაგეგმილი კონცერტის ბილეთები სრულად გაყიდულია. 3 ნოემბერს მუსიკოსის კონცერტს ოპერის თეატრში დაახლოებით 1000 ადამიანი დაესწრება. ისლანდიელი მუსიკოსის მოსასმენად თბილის მსმენელი სხვა ქვეყნებიდანაც ეწვევიან. მათ შორის ბილეთები ისეთ ქვეყნებშიც გაიყიდა, როგორიცაა მადაგასკარი და მავრიტანია, ასევე დიდი ბრიტანეთი, გერმანია, ბელგია, საფრანგეთი, ჩინეთი და იაპონია. ჩამონათვალი ნამდვილად ვრცელია, როგორც ვნახეთ. ამ დროისთვის ჯერ კიდევ გაყიდვაშია 31 ოქტომბერს კონცერტზე დასასწრები ბილეთები, რომელიც თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში გაიმართება. ბილეთების ფასი 200 ლარიდან იწყება. ორივე კონცერტზე საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრის სიმების თანხლებით ისლანდიელი ვირტუოზი ქართველ მსმენელს უახლეს ნამუშევარს წარუდგენს. თითქმის ყველა მოწინავე მუსიკალურმა პლატფორმამ წლის საუკეთესო ალბომად დაასახელა სწორედ ეს ნამუშევარი. კრიტიკოსებმა კი ალბომს ბიორკის ყველაზე პერსონალური და გულწრფელი ნამუშევარი უწოდეს. კონცერტები მოიცავს არტისტის რამდენიმე საკვანძო სიმღერასაც მისი მუსიკალური წარსულიდან. შესრულდება ახალი სიმღერებიც, კონცერტების მასპინძელი
მრავალწლოვანი მუსიკალური პლატფორმა Soul და სასტუმროების ქართული ბრენდი, რომ ჰოტელსია. ვიცით ეს ინფორმაცია და კიდევ დაუბრუნდებით, რა თქმა უნდა, ამარჩეულებრივი მომღერლის ვიზიტს საქართველოში. თბილისის საკონცერტო დარბაზში რიგით მე-20 საიუბილეო ჯაზ ფესტივალი გაიმართება. ჯაზ ფესტივალს ჯაზისა და soul-ის შემსრულებელი ლეგენდარული ამერიკული ჯგუფი Tower of Power-ი გახსნის. ვანო სარაჯიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში მსოფლიოში აღიარებული საქსოფონისტი ჯოი ლოვანო ქართველი სტუდენტებისთვის მასტერ-კლასს ჩაატარებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი. ამავე დღეს მუსიკოსი მსმენელის წინაშე თავის კვარტეტთან ერთად კონცერტი წარდგება. კონცერტის დაწყებამდე თბილისის საკონცერტო დარბაზის ფოიეში მოეწყობა ახალგაზრდა ქართველი მხატვრის ირაკლი ჩიქოვანის მიერ ჯაზის თემატიკაზე შექმნილი ნახატების გამოფენა სახელწოდებით ჯაზ ექსპერიმენტი. ფესტივალის პროგრამა კონცერტებთან ერთად ითვალისწინებს ცნობილი ჯაზ შემსრულებლების მასტერ-კლასს ქართველი სტუდენტებისთვის. განვითარებული მოვლენების შემდეგ დემოკრატიულ პრინციპებზე დაფუძნებული წარმომადგენლობითი ორგანიზაცია და მისი ხელმძღვანელი რამდენიმე წამში ნარატივით შემოგვიერთდება. სულ ცოტა ხანში საინტერესო არაჩვეულებრივ ქალბატონთან ერთად ბრუნდებით გადაცემის არეალში დაგვალოთ. ელენ კულმანი ლაქისა და საღებავების მწარმოებელი კომპანია დიუპონის ყოფილი ხელმძღვანელი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. კომპანია ასევე მცენარეთა დაცვის საშუალებებს აწარმოებს. ელენმა კომპანიისთვის არც თუ ისე სახარბიელო პერიოდში დაიწყო მუშაობა, მაგრამ მალევე შეძლო კრიზისიდან მისი გამოყვანა. ელენი ასევე General Motors-ის ყოფილი დირექტორია. Forbes-მა კულმანი 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში 31 ადგილზე დაასახელა. კულმანი კომპანია DuPont-ს 1988 წელს შეუერთდა მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე. ელენი არის 19 აღმასრულებელს შორის პირველი ქალი, ვინც 21 წლიანი ისტორიის მქონე კომპანიას უძღვებოდა. 2014 წელს ელენ კულმანს სამრეწველო ბიოტექნოლოგიაში ჯორჯ ვაშინგტონის გრავირებით ჯილდო გადაეცა. კრისტინ ლაგარდი, რომელიც მეხუთე პოზიციაზეა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე გავლენიან ქალთა სიაში, 2011 წელს დაინიშნა საერთაშორისო სავალუტო ფონდის გენერალურ დირექტორად. წარმოშობით ფრანგი კრისტი ლაგარდი არამხოლოდ მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ლიდერია, არამედ იგი განსაკუთრებული მისაბაძი მაგალითია, როგორც უკვე შემდგარი, ასევე მომავალი ლიდერებისთვის. მართალია ლაგარდის კარიერა ერთნაირი წარმატებით ვითარდებოდა, კერძო და სახელმწიფო სექტორში, მაგრამ მის მიერ დაკავებული თანამდებობები ყოველთვის სტრესსა და დიდ წნეხთან იყო დაკავშირებული. კრისტიან ლაგარდი პირველი ქალია, რომელიც სათავეში ჩაუდგა 188 წევრ ქვეყნისგან შემდგარ ფინანსურ ორგანიზაციას. ასევე ის იყო საფრანგეთის ფინანსთა მინისტრი, სოფლის მეურნეობის მინისტრი და პირველი ქალი საერთაშორისო იურიდიული ფირმა Baker & McKenzie's 1999-2004 წლებში. 2004 წელს ლაგარდი გლობალური სტრატეგიული კომიტეტის პრეზიდენტი გახდა. მთელი თავისი კარიერის მანძილზე ლაგარდი ქალთა უფლებების დაუღალავი დამცველი იყო. კრისტიან ლაგარდი 2016 წელს ხელმეორედ აირჩიეს 5 წლის ვადით, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი. ცენტრის მიზნები, რომელიც დემოკრატიის და კანონის უზენაესობის, ადამიანთა უფლებათა დაცვის, არჩევნების მონიტორინგის, გენდერული თანასწორობის, კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარების და სხვა მრავალი მნიშვნელოვანი საკითხის გარშემო ერთიანდება. უკვე ჩავლილი არჩევნების შესახებ და სხვა საკითხებზე განვითარების და დემოკრატიის ცენტრის აღმასრულებელ დირექტორთან ქეთი ჩაჩავასთან ერთად საუბრობთ. ქეთი, უღრმესი მადლობა მოგზანებისთვის, მორიგად. უღრმესი მადლობა მოწვევისთვის, მორიგად. ებრივი აურა დაგვიტოვეთ მაშინ სტუდიაში. ძალიან მიხარია ყოველთვის თქვენთან მოსვლა, იმიტომ რომ მართლა ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა. შეგვიპირეთ და ჩვენ შეგიპირეთ, რომ აუცილებლად ვისაუბრებდით ექსკლუზივებზე, კიდევ ბევრი გვაქვს ჩვენ სასაუბრო, ქეთი დაძმებული. ყოველთვის მზადვარ. თუმცა დღეს კონცენტრირდებით უკვე ჩავლილ არჩევნებზე. კი ბატონო, 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე აქტივობა დაფიქსირდა 45.63%. როგორი მაჩვენებელია თქვენი გადმოსახედიდან? არაერთხელ აკურდებოდით პროცესს, სხვადასხვა ბრიფინგზეც გნახეთ. რას ნიშნავს ეს მაჩვენებელი? 45.65 რაც ვახსენეთ, რეალურად რა თქმა უნდა, თვითმმართველობის არჩევნებისთვის ზოგადად რო შევხედოთ, ასე ვთქვათ, ექსპერტული გადასახედიდან არ არის ცუდი მაჩვენებელი, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა, როგორც ჩვენი მიზნებიდან და ალბათ ყველა მოქალაქეს გვაქვს სურვილი, რომ მაქსიმალურად მეწმა ადამიანმა დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია არჩევნებზე, იმიტომ რომ სწორედ ეს არის დემოკრატიის, ძლიერი დემოკრატიის კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. ამიტომ ჩვენი ორგანიზაცია წინა საარჩევნო პერიოდში აქტიურად მუშაობდით ახალგაზრდებთან, ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის აქტივობა გქონდა იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად დაგვინტერესებინა ახალგაზრდები და სამწუხაროდ ის ნიჰილიზმი, რომელიც ამ მომრჩეველში მაინც არსებობს, რომ რა აზრი აქვს ჩემს მიცვლას, მაინც
ესე თუ შედეგი იქნება. არაერთის მოვისმინე ამ შაბათ-კვირასაც. გეთანხმებით და სწორედ ეს არის რეალურად მთავარი მიზეზი იმისა, რომ მოქალაქეებთან ადამიანებთან კიდევ უფრო მეტი ვისაუბროთ, სხვადასხვა კონკრეტული ფაქტები გვაჩვენებს, რომ რეალურად ჩვენი 3.900.000-ზე უდავმეტი ამორჩეველი ყველა ერთი ხმისგან შედგება. ანუ თითოეულმა რო თქვას, რომ არა აქ აზრი მიყვეს, ვთქვათ, მივიღებთ უმცირესობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნებში ჩართულობაზე კიდევ უფრო მეტად გამახვილდეს მომავალში ყურადღება და ჩვენ კი ამ შემთხვევაში ნახავთ თვითმმართველობასთან დამაკავშირებით რომ ვისაუბროთ, არ არის ეს ცუდი მაჩვენებელი. მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ალბათ ყველას ერთობლივი მუშაობის შედეგი არა. სამთავრობო სექტორის ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ძალიან მოინდომა და ძალიან ბევრი საინფორმაციო ტიპის რაღაცა შეხვედრები იყო თუ რგოლები თუ სხვა მართლებით იმუშავა. პარტიებმაც მოინდომეს საკუთარი აქტივისტების მობილიზება აქტიურად, ამიტომ მთლიანობაში ვფიქრობ, რომ გაუმჯობესება შესაძლებელია, თუმცა ცუდი შედეგი არ არის. შემდეგი არჩევნებისთვის კიდევ წინ გადადგმულ ნაბიჯებს თქვათ, ბუნებრივია. კი ბატონო, და მიიჩნევა ზოგადად, რომ უფრო ეროვნული არჩევნები, მაგალითად საპრეზიდენტო, საპარლამენტო უფრო აქტიობით გამოირჩევა ხოლმე. თუმცა არა და რეალურად თვითმმართველობა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია მოქალაქეებს, იმიტომ პირდაპირ მათ ეხებათ. ანუ დაწყებული გარემო, ირგვლივ, ყველა ის საკითხი, რომელიც რეალურად პრობლემურია, სადაც ცხოვრობთ და ასე ვთქვათ, მოღვაწეობთ, ეს ყველაფერი თვითმმართველობის მოსაგვარებელია და ყოველთვის ამას ვცდილობთ ხოლმე, რომ მაქსიმალურად წამოვწიოთ. კარგია, რომ კიდევ ერთხელ აღვნიშნათ ეს ჩვენს გადაცემაში და არაერთ გზით, რა თქმა უნდა, მოგეცემათ პლატფორმა, რომ კიდევ განმეორდეთ საჭირო და მნიშვნელოვან თემებზე. ერთადერთი რაც მინდა ასევე აღვნიშნო, მაგალითად თითქოს და რაღაცა პატარა ტიპის საინფორმაციო პროგრამებსაც კი მინდა დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ მაგალითად ჩვენ შემთხვევაში გქონდა ძალიან საინტერესო პროგრამა სამეგრელოს რეგიონში, ახალგაზრდებისთვის აქტიური მოქალაქეთა სკოლა გქონდა და ამ ბავშვების ძალიან დიდი ნაწილი ჩაერთო ჩვენ სადამკვირვებლო მისიაში. და მათი გამოთქმა იყო, რომ მანამდე არც აპირებდნენ ნაშრომებში მონაწილეობას და ეხლა მონაწილეობას აჭირებდნენ და დილის 5 საათამდე იყვნენ და აკვირდებოდნენ ხმების დაცვის პროცესს და შეჯამებას. ანუ იმდენად დაინტერესათ ამ პროცესმა. ამიტომ თვითონ აქტიურად იყვნენ ჩართულები, ბუნებრივია ეს უკვე შედეგია, ეს არის მომავალი თაობა. საერთო ჯამში, თუმცა დაფიქსირდა დარღვევები, ამაზე აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება, 204 საჩივარი დაიწერა და ისინი ძირითადად ეხება პროცედურულ ხარვეზებს. ქეთი, რა დარღვევებზე შეგვიძლია ვისაუბროთ ამ მიმართულებით? კი ბატონო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ პროცედურული ხასიათის დარღვევები, რა თქმა უნდა, არის ხოლმე მეტად სერიოზული ტიპის დარღვევები და არის შედარებით ნაკლები სიმძიმის დარღვევები, ხო? ჩვენს მიერ მაგალითად რაც დაფიქსირდა, ეს იყო უფრო და ასე ვთქვათ, რაღაცა დაუდევრობითან, რაღაცა გამორჩენილი ტიპის დარღვევები, რომელიც მთლიანობაში მისასალმებელი არ იყო მასიური. ნამდვილად მე აღვნიშნე კიდეც შეჯამების დროს, უნდა შეგვეძლოს ხოლმე რომ რაღაცა ვაღიაროთ, როცა წინ გადადგმული ნაბიჯია, საარჩევნო ადმინისტრაცია ვფიქრობ, რომ მართლაც ბევრად უკეთ იყო მომზადებული, რაც იმას ნიშნავს, რომ ასევე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა და პარტიებმა დაინახეს საჭიროება, რომ თუნდაც ეს იყო ინტენსიური ტრენინგები თუ მომზადება ადმინისტრაციის. თუმცა რა თქმა უნდა, გაიპარა ხა და იყო დარღვევები, ეს იყო ჩვენს მიერ დაფიქსირებული ძირითადად ასე ვთქვათ, პროცედურული ვახსენეთ ეს იყო მარკირების სიცხის ან არასწორად შემოწმება, არასწორად დასხმა. ამორჩეულების რეგისტრაცია დაფიქსირდა. ამორჩეულთა რეგისტრაციის დროს მაგალითად ის რომ თქვათ ჯერ მოაწერილებდნენ ხელს მერე ამოწმდნენ პირადობის ანუ რაღაცა ესეთი ტიპის დეტალები იყო ასევე შემთხვევაში რამოდენიმე ამორჩეველი არ იყო ამორჩეულთა სიაში ან შავარაუდ არასწორობანზე მივიდა. ანუ აი ამ ტიპის პროცედურული ხასიათის დარღვევები ჩვენს დავაფიქსირეთ. რამდენ სერიოზულია ამ ტიპის დარღვევები? როგორც ვახსენე, მთავარია რომ ეს არ იყო მასიური. ანუ ჩვენს მიერ შეფასებული საარჩევნო არჩევნების დღის პროცედურები საკმაოდ მაღალ დონეზე ჩატარდა ნამდვილად და ეს ასევე საერთაშორისო დამკვირვებელს აღნიშნეს, თუმცა არჩევნები მოგეხსენებათ რომ არ შედგება მხოლოდ არჩევნების დღისგან. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო პერიოდი, არჩევნების დღე, შეჯამების პროცესი, რომელიც ეხლაც მიმდინარეობს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ოლქები ეხლაც განიხილავენ სხვა ტიპის საჩივრებს, რაც ხმის შეჯამებასთან იყო თუ სხვა პროცედურებთან. ჯერ კიდევ სასაუბრო ბევრი გვაქვს. კი ბატონო და შესაბამისად აი ამ პროცესის შეჯამება და უკვე შემდგომი პერიოდით რეალურად აი მთლიანი არჩევნების პროცესის შეჯამებისთვის მნიშვნელოვანია. ამიტომ თვითონ არჩევნების დღე როგორც ასეთი მნიშვნელოვანია, მაგრამ არა გადამწყვეტი ზოგადად პროცესის შეფასების დროს. მაგალითად, ეხლაც მიმდინარეობს ასე ვთქვათ საჩივრები და ჩვენს ორგანიზაციას მაგალითად აქვს დაახლოებით 12 ოლქში შეტანილი საჩივრები, სადაც ვასაჩივრებთ შემაჯამებელ ოლქებს. ანუ რეალურად ამ შემთხვევაში ჩვენ აღმოაჩინეთ ეგრეთ წოდებული გადაკეთებული ოლქები. ანუ გადაკეთებული ოლქი როგორც ასეთი შედეგებზე ამ ოლქებს არ აქვს გავლენა მოხდენილი, მაგრამ მოგეხსენებათ რომ აკრძალულია ნებისმიერი ტიპის შესწორება გადაკეთება ოლქში. თუ არის შეცდომა დაშვებული, მას უნდა ახდენს გასწორების, ასე ვთქვათ, შესწორების ოქმი. რომელიც ცალკე განმარტავს, თქვათ, შეიძლება ანუ აერია თუ ჯრა არასწორად ჩაწერეს მონაცემები. ამ შემთხვევაში შესწორების ოქმი არის? შესწორების ოქმით ახლოს, მაგრამ რომ შეიძლება, არ უნდა გადაკეთოს, უბრალოდ მიეწეროს შენიშნა, თქვათ, შეიშალა, შესწორების ოქმი არსებობს ამ კონკრეტულ მონაცემთან დაკავშირებით და შესაბამისად უნდა დაერთოს უბრალოდ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ რეალურად ვითხოვთ უბრალოდ ადმინისტრაციის გაფრთხილებას, ან შესაბამის რეაგირებას ადმინისტრაციის მხრიდან, იმიტომ რომ საომავლოდ გაითვალისწინოთ
წინას და ერთხელ და სამუდამოდ დავიმახსოვროთ, რომ ოქმებთან, ასე ვთქვათ, ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და არ უნდა იყოს არანაირი კითხვები. შესაბამისად, არ უნდა შევეხოთ, რა შევდავწერეთ, ხო, ანუ კიდევ ერთხელ აცხადებს ქეთი ჩაჩავა ქალების ნარატივის არეალიდან. ოქმებს, რასაც ჩაწოდის დატოვეთ და დაურდეთ შესწორების. ქეთი 2017 წელს ადგილობრივი თვითმმართველობის წინასაარჩევნო კამპანიაში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება აუცილებლად უნდა განვიხილოთ და შევაფასოთ. კი ბატონო. რა ხდება? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია, რა თქმა უნდა და გასული არჩევნებიდან გამოდიხეთ ჩვენ მაგალითად 2010 წლიდან ვაკვირდებით აქტიურად არჩევნებს. ყოველთვის იყო, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციული რესურსის საკითხი, როდესაც რა თქმა უნდა ალბათ ხელისუფლებაში განსაკუთრებით ხელისუფლებას აქვს წვდომა ადმინისტრაციულ რესურსთან და ამ შემთხვევაში ყოველთვის ხაზი არის ხოლმე გასაცმელი, რომ ხელისუფლებაში ყოფნა არ ნიშნავს ავტომატურად მმართველი პოლიტიკური ძალისთვის დამატებით რესურსების რაღაც ავტომატურ რეჟიმში მინიჭებას, ხო? ეს უფრო 2012 წლის არჩევნებზე იყო ხოლმე ხაზგასმული ყველაზე კაფიოდ მაინც გვახსოვს ყველაზე გაზამტეხი არჩევნები იყო მაინც 2012 წლის ეს თქვა ისტორიაში დარჩება ჩვენთვისაც ადამიანური ორგანიზაციებისთვის, იმიტომ რომ ეს იყო ყველაზე გადატვირთული და რაღაც საოცარი არჩევნები. და საინტერესო. და საინტერესოც კი ახლა მაგალითად ამ არჩევნებზე ჩვენი დამკვირვებლები, ძველი დამკვირვებლები ყავს და ჩვენ გვაქვს ესეთი ქსელი უკვე რომ ძალიან კარგად დატრენინგებული დამკვირვებლები აკვირდებიან, ცოტა სტუწუნებდნენ კიდეც რაღაცა არაფერი ისეთი არ ხდება. ეს კარგია, ესე იგი, ანუ პირველად იყო დადებითი ისინი რომ მქონდა ხოლმე პრესკონფერენციები და მედიას მეკითხავდა რამე არ არის ისეთი და მეგობრებოდი რომ აი ნუ ამ შემთხვევაში უბრალოდ მე მინდა აღვნიშნო წინასაარჩევნო პერიოდი რა თქმა უნდა იყო დარღვევები ძირითადად გამჭრელობა საქართველოს აკვირდებოდა ხოლმე და მისი მთავარი პრიორიტეტი არის ხოლმე სწორედ ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება ასევე ფინანსური ანუ პოლიტიკური პარტიების დაფინანსება ჩვენც გავხდით იმ ჯგუფში რომელიც ფინანსური მონიტორინგს ახორციელებს პარტიებისას სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან მე უფრო ამაზე გავამახვილებდი ყურადღებას იმიტომ რომ ჩემიც აზრით უკვე ისწავლეს ასე ვთქვათ პარტიებმაც კანონმდებლობის მეტყველება დაიხვეწა რა თქმა უნდა ქონდა ადგილი შემთხვევებში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას მაგრამ ეს არ იყო რაღაც ძალიან მასიური ან იმდენად სერიოზული რომ რაიმე ტიპის ნეგატიურად შეფასდეს წინასაარჩევნო პერიოდი თუმცა მე მაინც მიმაჩნია რომ პოლიტიკური პარტიების დაფინანსება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და პარტიების დაფინანსების მონიტორინგი ადმინისტრაციული რესურსთან ერთად ეს არის ერთ-ერთი ისეთი საკითხი რომელიც რეალურად საჭიროებს ძალიან დიდ პროფესიონალიზმს საკმაოდ დიდ რესურსს და ყოველთვის ფაქტურად ანუ როდესაც საუბარია ამ მონიტორინგზე აუდიტის სამსახური ამბობს რომ მას არ აქვს შესაბამისი რესურსი რომ მოერიოს ამ ხელა საქმეს შესაბამისად როცა ამდენი კანდიდატი ყავდა ხო აი ამ არჩევნებზე 2000-ზე მეტი პოსტისთვის იბრძოდნენ ასე თქვა რეალურად ყოველი აი ამ კანდიდატის თუ პოლიტიკური პარტიის ფინანსების მონიტორინგი არის საკმაოდ დიდი საქმე ერთ-ერთი ყველაზე ესეთი თვალსაჩინო რაც დაფიქსირდა ვფიქრობ იყო სწორედ იურიდიული პირების მიერ შემოწირულობები და აი ამ იურიდიული პირების შემოწირულობები რეალურად იყო ძირითადად მმართველი ძალის ასე ვთქვათ მიმართ და შემდგომ უკვე აი ამ შეგეწოდებულ შეპასება იურიდიულმა პირებმა მიიღეს სარგებელიც სახელმწიფოსგან სხვადასხვა ტენდერის თუ სხვადასხვა კონტრაქტის სახით ეს ვფიქრობ რომ არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და გასატარებელი თემა არ არის და კიდევ უფრო მეტად უნდა განვითარდეს სწორედ ფინანსური მონიტორინგის საკითხი იმიტომ რომ როდესაც იმ რეალობაში ვცხოვრობ სადაც რუსული პროპაგანდა იქნება თუ სხვადასხვა ინტერესები იკვეთება პოლიტიკაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ დაარწმუნებული ვიყოთ რომ რაიმე სხვა ტიპის ინტერესის მატარებელი ფინანსები არ მოხვდება პოლიტიკაში შესაბამისად ანუ როგორც იურიდიული პირების მიმართ ასევე კერძო პირების მიმართ საკმაოდ დიდი იყო შემოწირულთა რაოდენობა ამიტომ ვფიქრობ რომ ეს საკითხი ნამდვილად საყურადღებო უნდა იყოს მომდევნო არჩევნებში ქეთი როგორც ყოველთვის არის ჩვეულებრივი რესპონდენტი ხარ და ამ მწურავ პასუხებს ვიღებთ ყოველთვის მაინტერესებს კიდევ ერთი საკითხი მიდის წინა არჩევნებთან შედარებით დღევანდელი არჩევნების შედეგები. როგორი იყო სწორედ არჩევნების პროცესი, სწორედ მერის არჩევის კუთხით? მე ვფიქრობ, რომ ალბათ დამეთანხმება მაყურებელიც, რომ ერთ-ერთი ყველაზე კონკურენტული არჩევნები იყო, რაც რა თქმა უნდა წინ გადადგმული ნაბიჯია. მე ასევე გულით ვიტყვი, რომ მიხარია, რომ რაღაცა არ ვღებულობთ არც ერთ კანდიდატს 80%-იანი, 85 თუ 99%-იანი მხარდაჭერით, იმიტომ რომ ესეც რეალურად პროცესის გაჯანსაღების მნიშვნელოვანი ნაწილია. ჩემი აზრით, აი ამ გზაზე, რაცაც გავდივართ, მართლა ნუ მივიწევთ ნელ-ნელა წინ, გასაკეთებელი ასე ვთქვათ და დასახვეწი რა თქმა უნდა ჯერ კიდევ არის. ანუ ყველაფერში დადებითი ტენდენცია შეიმჩნევა. მე ვფიქრობ, რომ ამის უნარიც უნდა შეგვწოდოს, რაღაც დადებითს ვხედავთ და მე ასევე რაღაცა სოციალურ ქსელებში იყო ხოლმე დისკუსია და მithmenes პარტიების დასწრად აქტივისტები მწერდნენ, რომ აი როგორ და ეს ხომ მოხდა გეთანხმებით. ჩვენ ვაფიქსირებთ იმას რა და ვახმოვანებ, მე ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ვარ გამახმოვანებელი ჩვენი 100-კაციანი სადამკვირვებლო მისიის დაკვირვების შედეგებისა და მე არანაირი უფლება არ მაქვს, რომ სხვა რაიმე გავაშღერო. ხო, ამიტომ ჩვენი მეთოდოლოგიით და რომელიც არის საერთაშორისო მეთოდოლოგიით დამყარებული, ვაკვირდებით არჩევნებს და
დატრენინგებული, მომზადებული, მიუკერძოებელი ამ დამკვირვებლები გვყავს და შესაბამისად ჩვენს მიერ დაფიქსირებული ტენდენციებით მიხედვით ჩვენ ამბობთ შეგვიძლია ეს არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა. თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ჯერ არ დამთავრებული არჩევნები. კიდევ გამოიკვეთება შეიძლება. მნიშვნელოვანია, რომ შეჯამდეს პროცესი და ის კითხვები თუ რაღაცა მოვლენები, რაც ასე ვთქვათ, ამ ბოლო პერიოდში გულში თუ არსებობს რაღაცა განვითარდა, მნიშვნელოვანია, რომ გამოძიებამაც დროულად იმუშაოს, ასე ვთქვათ, და რაღაცა საკითხები, რომელიც პოტენციურად შეიძლება არჩევნებთან იყოს კავშირში, გვერდზე არ გადაიდოს. ანუ კიდევ არაერთი შევხვდებით ჩვენ ქალების ნარატივის სერიალში, ქეთის, თუმცა ორგანიზაციის სამომავლო გეგმებზე რომ არ გავამახვილო ყურადღება, მაშინ როდესაც ვიცი, რომ მიმდინარე პროექტი ძალიან საინტერესოა ჩვენთვის განსაკუთრებით, რა შეგვიძლია ანონსის სახით. თქვათ, ვიცი, რომ ექსკლუზივიც იქნება სულ ცოტა ხანში. მე როგორც გითხარი, მზად ვარ ყოველთვის თქვენთან, თვითონ ეს ფორმატი ჩემთვის ძალიან კომფორტულია და თქვენთან კომუნიკაცია და შესაბამისად თქვენს მაყურებელთან. ჩვენი ორგანიზაცია ცოტა გადაუხვევთ, გამოვა, მაგრამ ძალიან მოკლედ აუცილებლად გადაუხვევთ ჩემი ინიციატივით. სხვა რელიგიურ ჯგუფებთან, მათ შორის მართლმადიდებლურ ეკლესიასთან უკვე რამოდენიმე წელია. ჩვენს მიერ იყო ორგანიზებული ეს ძალიან ცნობილი და ისტორიულად შეფასებული ვიზიტი ბრიუსელში, რომელიც შარშან განხორციელდა სასულიერო პირების მონაწილეობით და ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი შედეგები გამოიღო, მათ შორის საპატრიარქოს ოფიციალური განცხადება, რომელშიც მათ აღნიშნეს, რომ საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია მხარს უჭერს ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას და შესაბამისად ქართველი ხალხის არჩევანს და ამ კუთხით ახლა უკვე ცოტა გავფართოვდით და უკვე სხვადასხვა რელიგიური ჯგუფების ლიდერების ვიზიტი იგეგმება უკვე ვაშინგტონში, სადაც გვექნება ასევე საერთაშორისო კონფერენცია, ვიმსჯელებს სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე და ამაზე უკვე რა ჩამოვალთ სიამოვნებით გეწვევით. აი ასეთი მნიშვნელოვანი საკითხების დატვირთული გრაფიკი, ქეთის შემთხვევაში გრაფიკებზე აღარ გავამახვილებ ყურადღებას ჩვენ წინა გადაცემის დროს ვისაუბრეთ სხვა მიმართულებაზე ქეთჩაჩევის ცხოვრებაში. ადრე იყავით ორნი, ახლა ერთი, თუმცა მეორე არაჩვეულებრივი პატარა ადამიანი, რომელიც სახლშია კიდევ სამ პატარა არაჩვეულებრივ ადამიანთან ერთად, მოვიკითხავთ ოჯახს, ეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სამსახური ქეთის ცხოვრებაში. იმიტომ რომ ყოველთვის უყურებთ და ასე თქვა ძალიან უკვირთ მე რო აქ ვარ და თან იქაც რო ვარ. და თან რო ვკითხულობ პირდაპირ ეთერში. უღრმესი მადლობა იმ პოზიტივისთვის, მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის, რომელსაც ამომწურავად არ ვიცი როგორ ახერხებთ, მაგრამ ძალიან სწრაფად ახერხებთ, რომ მთელი ინფორმაცია მოგვაწოდოთ გასაგებად. არაჩვეულებრივი რესპონდენტი ბრძანდებით, ქეთი ჩაჩავა, განვითარების და დემოკრატიის ცენტრის აღმასრულებელი დირექტორის სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მას. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად ბრუნდებით და გველოდით. რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. დიდი ბრიტანეთის მთავრობამ გაეროს ოფიციალურ დოკუმენტაციაში ტერმინი ორსული ქალის ორსულ ადამიანად ჩანაცვლება შესთავაზა. ეს ინიციატივა ტრანსგენდერების უფლებების დასაცავად შემოიღეს გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტს. ვთხოვთ, რომ ზუსტად განსაზღვროს უფლებები, რომლებიც ეხება არა მხოლოდ ფეხმძიმე ქალებს, არამედ ორსულ ტრანსგენდერებსაც. აცხადებენ ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში. ორსული ქალების ტერმინის გაუქმების წინააღმდეგ ფემინისტური ორგანიზაციები გამოვიდნენ გამოცემაზე Guardian-ისა და ჟურნალ Cosmopolitan-ის რედაქტორმა სარა დიტმანმა განაცხადა, რომ ეს ინიციატივა არ იცავს ტრანსგენდერებს, არამედ ავიწროებს ქალებს. გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრმა ტერეზა მეიმ ოქტომბერში განაცხადა, რომ მთავრობა Gender Recognition Artis პროექტზე მუშაობს და რომელიც საშუალებას მისცემს მოქალაქეებს თავად აირჩიოს სქესი, რომელსაც დოკუმენტებში მიუთითებენ. პატარა თურქულ ქალაქ მალატიაში მარშრუტებზე ვარდისფერი ავტობუსები გავიდნენ, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონებისთვის არის განკუთვნილი. ჩვენ ამ თემას შევეხეთ მახსოვს განვლილ ქალების ნარატივში. ამ გზით მთავრობა ძალადობის პრობლემის აღმოფხვრას ცდილობს, რადგან ეს საკითხი თურქეთში ძალიან მწვავედ დგას. ვარდისფერ ავტობუსებში, რომლებიც ქალაქ მალატიას ტერიტორიაზე დადიან, მხოლოდ ქალბატონებს აქვთ ასვლის უფლება. სულ 2 ასეთი ავტობუსია, თუმცა უახლოეს მომავალში ავტოპარკის შევსებაც იგეგმება. ამიერიდან გოგონები მშვიდად სწავლენ სასწავლებელში, ქალბატონები კი სამსახურში, მამაკაცების მხრიდან ზედმეტი ყურადღების გარეშე ივლიან. ამ დროისთვის ორივე ავტობუსი ქალაქის ცენტრში მოძრაობს, მალე კი ქალაქ გარეთაც გავლენ, უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ვარდისფერ ავტობუსებს ასევე ქალბატონები მართავენ. ამასთან ისინი აღნიშნავენ, რომ მამაკაცებისთვის რთულია იმის ახსნა, თუ რატომ ეგრძალებათ მასში ასვლა. ვარდისფერი ავტობუსების ინიციატივას ადგილობრივი ქალბატონების უმრავლესობა მხარს უჭერს. მადრიდიდან ლა-კორუნიაში იბერიას რეისით მიმავალი ადამიანები ზედმეტად იღბლიანები აღმოჩნდნენ, რადგან ბორტგამცილებელმა მგზავრებს საუზმის ნაცვლად Samsung Galaxy Note 8 დაურიგა. სიურპრიზი კომპანია Samsung-მა ავიახაზების კამპანიასთან ერთად დაგეგმა, რომლის ბორტზეც რამდენიმე დღის განმავლობაში გადიოდა ახალი სმარტფონის რეკლამა. ორშაბათ დილას კი
მგზავრებს დაუჯერებელი საჩუქარი დახვდათ. ბორტგამცილებელმა 200 მგზავრს ტრადიციული ლანჩ ბოქსის ნაცვლად ახალი მოდელის ტელეფონები უფასოდ დაურიგა. გახარებული მგზავრების ფოტოები და თაგები Note 8 Edge ვირუსულად გავრცელდა ინტერნეტში. ბორტზე იმყოფებოდა ესპანური Samsung-ის ვიცე-პრეზიდენტი სელესტინო გარსიაც. ტიტანიკის ერთ-ერთი მგზავრის წერილი ჰენრი ელდრიჩ and Son-ის აუქციონზე გაიყიდა. ლოტი 166,000 ამერიკულ დოლარად გაიყიდა. უცნობია თუ ვინ გახდა წერილის ახალი მფლობელი, თუმცა ცნობილია მისი ავტორი, ის პირველი კლასის მგზავრი ალექსანდრე ოსკარ ჰოლვერსონი იყო. მან წერილი 1912 წლის 13 აპრილს ტრაგედიამდე ერთი დღით ადრე დაწერა. წერილით ირკვევა, რომ ჰოლვერსონი დედამის მიმართავს. დედა ძალიან დიდი გემია, მოწყობილია ისე, თითქოს უზარმაზარი სასტუმრო იყოს. თუ ყველაფერი კარგად იქნება, ნიუ-იორკში 4 შაბათს დილით ჩამოვალ, წერს ტიტანიკის მგზავრი. ტიტანიკის ჩაძირვის დროს ჰოლვერსონი დაიღუპა, თუმცა მისი მეუღლე გადარჩა. წერილი გარდაცვლილის უბეში იპოვეს, მას შემდეგ რაც ცხედარი ოჯახს დაუბრუნეს. ტიტანიკი 1912 წლის 14 აპრილს აისბერგთან შეჯახების შემდეგ ჩაიძირა, გავიხსენოთ 2200 მგზავრიდან კი 1500 დაიღუპა. ლეგენდარული ქალბატონი ოდრი ჰებერნი ფოტოგრაფ რიჩარდ ევედონის მუზა გახლდა. ევედონმა ოდრის ჰარპერს ბაზარისთვის შთამბეჭდავი ფოტოები გადაუღო. ახლა კი ცნობილი მოდის გამოცემისთვის ლეგენდარული ქალბატონის შვილი პოზირებს. ჩვენ ამ ფოტოების ნახვის საშუალება გვაქვს, თუმცა კიდევ უფრო შეგვიძლია ჩაუღრმავდეთ უკვე ჩვენი ძალებით. თუ ხელოვნების განსაკუთრებით კი მხატვრობის მოყვარული ხართ, მაშინ არაფერია იმაზე კარგი, ვიდრე მუზეუმებსა და გალერეებში გატარებული რამდენიმე საათი. უნდა ითქვას ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში არ ვაკვირდებით თუ რა გვაცვია საგამოფენო დარბაზებში ვიზიტის დროს. სამაგიეროდ ეს ჩვენს მაგივრად ფოტოგრაფმა სტეფან დრაშჩენმა გააკეთა, რომელსაც არაფერი უყვარს იმაზე მეტად, ვიდრე იმის ყურება თუ როგორ ათვალიერებენ ნახატებს მუზეუმებისა და გალერეების ვიზიტორები. მან სპეციალური ფოტოპროექტიც კი შექმნა და რამდენიმე წლის განმავლობაში იღებდა ხალხს, რომელთა ჩაცმულობაც ნახატებს იდეალურად ერწყმოდა. 2015 წლიდან მოყოლებული სტეფანი სამ ქალაქში, პარიზში, ვენასა და ბერლინში აკვირდებოდა დამთვალიერებლებს და საბოლოო ჯამში არაჩვეულებრივი მასალა დააგროვა, რომლის ხილვის საშუალება მოგვეცა ქალების ნარატივის არეალში. იტალიელი მხატვრის ლეონარდო და ვინჩის ყველაზე ცნობილი ნახატის მონა ლიზას რეპროდუქცია, რომელსაც მარსელ დუშანმა ფანქრით ულვაშები მიახატა, პარიზში 621,500 ევროდ გაიყიდა. ინფორმაცია სამის შესახებ სოთფიდან ვიგებს. დაუშანმა წვერებიანი ჯოკონდა 1964 წელს შექმნა და სურათს LHOOQ დაარქვა. მარსელ დუშანი მე-20 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ხელოვანი გახლავთ, მას კონცეპტუალისტად და დადაისტად მოიხსენიებენ. მაშ ასე სულ რამდენიმე წამში კვლავ ხელოვნებაში ვრჩებით, მათ შორის ფოტოგრაფიასა და არაჩვეულებრივ არტში, რომელსაც აუცილებლად განვიხილავთ სიღრმისეულად, ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგველოდეთ. 66 წლის სავეტრი ჯინდალის ქონება 6,4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP ჯინდალ გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავეტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მე-5 ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია ჯინდალ პეტროლიუმს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები 18 მილიარდ დოლარს აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობსაძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17,5 მილიონი დოლარი გადაიხადა. რეტროსპექტივა და პერფორმანსი, რომელიც ერთი დიზაინერის გარშემო ერთიანდება, ბევრი საინტერესო ისტორია, რომელიც მოდისა და ხელოვნების სინთეზით ვითარდება, საიდან იბადება ისტორიები და შემდეგ როგორ ვითარდება ისინი საზოგადოების აღქმაში და ხედვაში. ერთად მოვყვეთ გადაცემის ფარგლებში დიზაინერი ქებურია და ფოტოგრაფი მარი ათანელი ნარატივით. დღეს მოგესალმებით. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივად საინტერესო მსხედვართ და არაჩვეულებრივ საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ. ის არაჩვეულებრივი დარგი, რომლის ფესტივალზეც აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება. პირველ რიგში რამდენად კომფორტულად გრძნობ თავს ჩვენთან.
მე ძალიან ეს არის მთავარი რომ მიგზნოთ თავი კომფორტულად. დავიწყოთ პრინტ ფესტივალით, მაშინ რომელიც დღეს გაიხსნება, მარი და უკვე მეორედ იმართება საქართველოში. რა მნიშვნელობა აქვს ბეჭდურ მედიას მსოფლიოში? აი რია საფრანგეთშიც მოღვაწეობდა როგორც ვიცი და ინგლისშიც ასევე. რამდენად მნიშვნელოვანია მსოფლიოსთვის სწორედ ეს ხელოვნების დარგი? პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობას გიხდით შემოწვევისთვის. პრინტი ზოგადად ეს silk screen-ი და ოფორტი ძალიან მნიშვნელოვანია. ძველი მეთოდია, მაგრამ რატომღაც აღარ იყენებენ, მიტოვებული არის საქართველოში. თუმცა მსოფლიოში ასე არ არის. მსოფლიოში არ არის, რა თქმა უნდა, ექცევა ყურადღება და ეს არის ხელით ბეჭდვითი მეთოდი და არის ძალიან საინტერესო პროცესი. და რაც ეს life and style-მა, ასე ვთქვათ, გააცოცხლა და ძალიან მიხარია. ფესტივალის ფარგლებში. რას მოიცავს და რატომ არის მნიშვნელოვანი? ეს მოიცავს ფესტივალს გულისხმობ. ფესტივალი მოიცავს თვითონ silk screens, სერიგრაფიას, ოფორტს, მოიცავს კიდევ ტანსაცმელებზე პრინტს, ტექსტილზე, ასევე მაისურებზე, ჭიქებზე, ასანთები და საერთაშორისო ბევრი ქვეყანა იღებს. ბევრი ქვეყანა იღებს მონაწილეობას. ქართველი სადღაც 60-მდე ძალიან ცნობილი ქართველი არტისტი იღებს მონაწილეობას და მე ეს პროექტი ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ახალგაზრდებს ეძლევათ საშუალება, რომ მიიღონ მონაწილეობა და განვითარდნენ. თქვენი მონაწილეობა რამდენად საინტერესოა თქვენთვის და რა კუთხით? რა ისახება ფოტოგრაფის ობიექტივში? ჩემი მონაწილეობა ძალიან საინტერესო. მე მეორეჯერ მონაწილეობ ამ პროექტში და მიხარია, რადგან ესეთი დონის მხატვრებთან და არტისტებთან მიწევს მონაწილეობა. შარშან ჩემი პროექტის დაიხურა ეს ფესტივალი და წელსაც მე გავაკეთე არქივი, ამ 60 მხატვრის არქივი გავაკეთე, თვენახევარი გრძელდებოდა ეს და სამუშაო პროცესი კი თბილისში, ბათუმში და მესტიაში. და ამოარჩიეს რაღაც საუკეთესო ფოტოები და იქნება ჩამონათვალებელია დარწმუნებული იმას. არის. რამდენად ზრდის აღნიშნული დარგის პოპულარიზაციას მსგავსი ფესტივალები, მარი საინტერესოა და წინა წელთან შედარებით როგორია შედეგი? წინა წელთან შედარებით საკმაოდ გაიზარდა და მოთხოვნადი გახდა. ყველასთვის სასურველია უკვე. ეს არის მნიშვნელოვანი, სწორედ ეს არის ფესტივალის მიზანი. უღრმესი მადლობა, მარი, კვლავ დაბრუნდები თქვენ ხელოვნებას და არაჩვეულებრივ არეალს. რია. არტის და მოდის კოლაბორაცია, თქვენი ხელოვნება, სხვა დიზაინერთან ერთად შექმნილი კრეატივი, თავმაც შემიძლია დავარქვა, მე დავთვალიერე თქვენი ნამუშევრები, რომელსაც არაერთი სტატია დაიწერა მათ შორის და წაკითხულიც მაქვს რამდენიმე მათგანი, რა იქნება წარმოდგენილი კონკრეტულ ფესტივალზე? ძალიან სწორად აღნიშნეთ, დიახ, ჩემი მომავალი არის კოლაბორაცია და ასევე ჩემი რაღაც ილუზიების გადმოთქვა через კოლაბორაციის მეთოდი და ესე იგი მე გამოვიდა საკუთარ რთული გზა დიზაინერის და მივხვდი რომ მე არ ვარ თვით დიზაინერი, იმიტომ რომ ძირითადად მთელი ჩემი მიმართულება მიდიოდა მოთხრობაზე და ზოგადად ამ მთელ ამბიანზე, რომელიც მინდოდა რომ მომეჩინა через კოლექცია და ასევე მივხვდი რომ თვითონ ის სიყვარული თვითონ სამოსთან არ მქონია და უფრო მქონდა მოთხრობაზე. აი ეს მაინტერესდა ვინ პერსონაჟია, რა როლი აქვს, რა უნდა გააკეთოს, დინამიკა შემოდიოდა. ისტორიას ქმნიდით. ზუსტად, ანუ მე ვარ storyteller-ი, ეს არის რაღაც art flow, ასე ვთქვათ, რომელიც ახლა ძალიან აქტუალურია და მაგაზე გავაკეთე, ვისწავლე და გავაკეთე მაგისტრატურა, იმიტომ რომ მივხვდი რომ ის რაღაც ენერგიები და ის ილუზიები, რაც მე მაწუხებ და სწორედ მინდოდა რომ გადმომეცა და პერფორმანსმა მე დამაყენა სწორ გზაზე, იმიტომ რომ აი როცა მე დავიწყე ამის მთლიან კომბინაცია პროდუქტის, არტისტების მივხვდი რომ მჭირდებოდა ძალა, კრეატიული ძალა, ხვდებოდი რომ კოლაბორაცია ამ მიზნით ძალიან უხდებოდა და ჩვენ რაღაც თითო მოდის გათესე სეზონზე, თითო ისტორიაზე ვართ რაღაცა გუნდი, რომელიც ერთობრივი ძალებით ჩემი მოთხრობის მე ვარ კურირებ ამ მოთხრობია უკვე მე ვიცი რომ 2 წელია რაც გალერეა მაქვს პირველი პერფორმანსი გავაკეთე Mercedes-Benz-ზე იყო Spooky Forest ტყეზე მქონდა და ძალიან ისეთი შტამპეჭდავი ავანგარდული მაგრამ მაინც ასე თუ ისე რადგანაც მე ვიმყოფებოდი ამ მოდის ინდუსტრიაში ნელ-ნელა
ვთქვი სახელი რომ მე ვარ კურატორი და პრესამ აითვისა ეს და მიხვდა რომ მე აწი ვარ გალერეა და ამ გალერეაში მე ვკურირებ ჩემს ისტორიებს და მყავს ყოველ სეზონზე ახალი არტისტები და ვეძებ ახალ ტალანტებს. და როგორია მიმდინარე პროექტები? მე ვიცი რომ სამომავლო გეგმებიც გაქვთ ძალიან ბევრი მიმართულებით. ნელ-ნელა, ესე იგი სულ ანუ ეს კი Mercedes-Benz-ის უმეხმარებოდა და მე ძალიან კომფორტულად გრძნობ მაგათთან თავს, იმიტომ რომ მაინც ასე თუ ისე ჩემი ისტორია არის შეხება მაქვს სამოსთან და ნელ-ნელა შემომაქვს არტ ობიექტები, შეიძლება იყოს ჩანთები, აი და უშუალოდ როგორც ეს არაჩვეულებრივი ნამუშევარი გვაქვს. ვერავინ ვერ ხვდება რა არის, მაგრამ არის ჩანთა კლაჩი, რომელიც იყო შექმნილი რაღაცა სპორტული კოლექციის სტადიონის კოლექცია იყო და ეს რაღაცა დისკი ესტაფეტა დისკი, რომელიც გადასცემს როლს. თუ შეიძლება. შეიძლება რამე გამოიყაროს, მაგრამ ძირითადად ესეთი რაღაცა არის. აი ასეთი არაჩვეულებრივი ნამუშევრებით არის რიას ხელოვნება სავსე. შემდეგი მიმართულება, აუცილებლად დაგვიშტოთ მიმდინარე პროექტები. მიმართულება, ესე იგი ვაკეთებ ჩემი მთავარი მისია რომ სწორედ შევკრა ჩემი ნარატივი, ესე იგი ეს მთელი ისტორია და სწორედ გავაშუქო და მივცე სტორი გაშუქება ჩემს დიზაინერებს. არაერთხელ მოყვებით თქვენს ისტორიებს ქალების ნარატივში დარწმუნებული ვარ, იმდენად ბევრი საინტერესო ისტორია შეიქმნება და ბევრი პროექტი. რია, თუმცა კიდევ უნდა დაუბრუნდეთ აუცილებლად მარის ხელოვნებას, აი ესე არაჩვეულებრივად უნდა შევათავსოთ ხელოვნებაზე საუბარი, ორი არაჩვეულებრივი წარმომადგენელი და არ ვიცი როგორ გვეყოფა დრო, თუმცა მაქსიმალურად ვესწრებით რომ გვეყოს. მარი, დავათვალიერეთ თქვენი ფოტოები და ნუ ძირითადად ფოტოდან უსაზღრო დადებითი და პოზიტიური ემოცია მოდიოდა, ეს დავიჭირე პირველი რაც იყო. თქვენი ხელწერა რა არის და რა თემატიკაა დღეს წარმოდგენილი ფესტივალზე, რომელიც იხსნება კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, სწორედ დღეს, ხვალაც იქნება ფესტივალი. თქვენი ხელწერა რა არის? ჩემი ხელწერა ანუ ამ პროექტში? არა, ზოგადად რა არის თქვენი ხელწერა, იმიტომ რომ ძალიან დიდი პოზიტივი ვნახე ნებისმიერ ფოტოში. ზოგადად ჩემი ხელწერა, ანუ მე ძალიან მიყვარს და დიდ პატივს ვცემ ეროტიციზმს. და ამ პროექტში მე არქივი გავაკეთე მთელი არტისტების და ძალიან მიხარია. საინტერესო იყო მათთან ერთად ურთიერთობა და ანუ საკმაოდ ისეთი ისტორია შეიძლება. 4 წელია რაც ფოტოგრაფი ხართ, მანამდე პროფესიული არჩევანი სხვა მხრივ მიდიოდა. სამედიცინო კუთხე. სამედიცინო რადიკალურად სხვა სფერო იყო. საიდან დაიწყო სიყვარული ფოტოგრაფიის მიმართ? ფოტოგრაფიის სიყვარული მქონდა ბავშვობიდან, ოღონდ მე ეს არ ვიცოდი, რომ ჩემი იყო. დედაჩემს ჰქონდა სტუდია, თავის სადაც ასწავლიდა ალექსაკოვი, ძალიან ცნობილი ფოტოგრაფი. კი ბატონო. და მე არასოდეს არ მიფიქრე, რომ ეს ჩემი იყო, მაგრამ 4 წლის წინ შეიცვალა ყველაფერი, როდესაც მე უარი ვთქვი სტომატოლოგიაზე, იმიტომ რომ ეს არ იყო ჩემი. არასოდეს არ თუმცა მიიღეთ ამ დარგით მიმართულებით საერთაშორისო განათლებაც. კი, მივიღე 7 წელი ვისწავლე, ნუ მე რაღაც მასტერკლასები, კურსები და ამ შემდეგ, მაგრამ როდის ველით პერსონალურ გამოფენას? პერსონალურ გამოფენას უკვე მზადების პროცესშია და ნოემბერში აუცილებლად დაგპატიჟებთ. აუცილებლად დავიმახსოვრებ ამ დაბადებას, სრულად ერი გვიყურებს. რია, კრეატიული ნამუშევრები, რომელზეც საუბრობდი, როგორ ცვლით ბრენდის კონცეფციას, აი ეს ხაზი მინდა სწორედ გავიყვანოთ დღეს და როგორია თქვენი მიდგომა, თქვათ ახალი კოლექციის შექმნის დროს? ესე იგი მიდგომა, მთავარი მიდგომა რა თქმა უნდა მოდის ჯერ მაგ რაღაცა ესეთი მოთხრობასავით, რაც ალბათ როდეს მე არ ვთქვი, არ მინდოდა რომ გამომექო, რაღაცა მორალებია ჩემი პატარ-პატარა ილუზიები, რომელიც ნელ-ნელა გამომაქვს, მაგრამ გამომაქვს მე პერფორმანსის სახით, სადაც რამოდენიმე გრუპა პერსონაჟები იღებენ მონაწილეობას. ეს პერსონაჟები არიან, ნუ ჩემი სხივები, ასე ვთქვათ. ხო, ეს არის რაღაცა პატარა ანდროგენული baby face პერსონაჟები, რომელიც მე ვარჩევ, ანუ მე კოლექტორი ვარ, მე მაგათ ვქნი დიდ კოლექციას ანდროგენული სახეების, ვებსაიტზე მაგ ყველა არის გამოქვეყნილი. და ნელ-ნელა ესე იგი ჩვენ ვქნით ესეთ დიდ ანდროგენულ ოჯახს, სადაც მე ვარ ნუ რაღაც ესეთი მაგ დაჭერილი დედის როლი, სადაც უნდა გავუკეთო მაგათ სიომკები, ვეცადო რომ იყვნენ სულ კარგ
ხასიათზე გადაღებების დროს კარგ ხასიათზე ვდგებით, კი ბატონო. ვითარდებოდნენ და ძირითადად ეს რაღაცა კულტურული ტაბუები და რაღაცეები მოვუხსნა და იმისთვის რომ ბავშვი ადროგენი კარგად გაიზარდოს, ესე იგი ჩემს ხელოვნებაში გაიზარდოს. და ტაბუ უნდა დაიღოს აუცილებლად. ესე იგი ეს არის ის ტარგეტი 14-დან 22 წლამდე, სადაც მე მაგათ ვარჩევ და ესე იგი ჩვენი პატარა ოჯახი ვითარდება. და ეს ხო, ძირითადად ეს არიან ჩემი სხივები, ჩემი ბავშვები, ესეთი ასე იქნება, სწორად, აქედან იბადება ეს კრეატივი, შეიძლება ნებისმიერ ადგილას დაიბადოს. კი, უბრალოდ მაგათთან ერთად სიყვარულში ისტორია. კი, ნამდვილად, მაგათთან ერთად მე უფრო ესე იგი იოლად გადმოვცემ ამ ილუზიებს, იმიტომ რომ ეს ბავშვები არიან ძალიან პოზიტიურები, შეუძლიათ რომ ჩაიცვან ყველანაირი კოსტუმი, კაბაზებიდან პალტო, ყველაფერი არანაირი შეზღუდვა არ აქვთ. და ნუ ასე ვთქვათ, ჩვენ მე მაგ დაჭერილი ეს პოსტჰუმანური სტილისტიკა, სადაც ვარ მეტი, ჩვენ ვართ მეტნი ვიდრე ადამიანები, post-human და ესე იგი ხოჩი მიდის უკვე ნიღბები, კოლაბორაცია უტაბექაიასთან, კირილ მინცევთან, სულ ახალ-ახალი არტისტები, რომელიც მე ეს თავდაცვის რაღაცა აქსესუარს მიკეთებენ, იმიტომ რომ მაინც ჩვენ ვართ ბეიბი ფეისები და გვიწევს ბრძოლა. ისეთი საინტერესო ისტორია მოგვიყევით, მე წავედი ზღაპარში, კითხვის დასმის საშუალებაც არ მაქვს, იმიტომ რომ ვფიქრობ ახლა და რაღაც წარმოსახვით გარემოში ვარ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ ეს არის მოდის და ხელოვნების შეთავსება, ასევე ხელოვნება და ბიზნესის შეთავსება, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიმართულებაშიც ასევე ხართ. გალერისტი. კი ბატონო, გალერისტი ბრძანდებით დღეს უკვე. ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი დიალოგისთვის, არაჩვეულებრივად საინტერესო ისტორიების შექმნისთვის. ჩვენს გადაცემაში ჩვენ აუცილებლად გვექნება გადაკვეთის წერტილი, მით უმეტეს რომ თქვენ საფრანგეთში მოღვაწეობდით და ინგლისში, თუმცა ახლა საქართველოზე ხართ ორიენტირებული, ეს ძალიან გვახარებს. მარი, აუცილებლად გვესტუმრები დარწმუნებული ვართ, თუ კომფორტულად იქცენით თავი, ძალიან ბევრი საომავლო გეგმა გვაქვს, რომელსაც ვერ მოვასწრებთ დღევანდელ გადაცემაში, შესაბამისად ჩაშლილად უკვე მომდევნო გადაცემებში განვიხილავთ. ქებურია დიზაინერი, მარი ათანელი ახალგაზრდა ფოტოგრაფი. არაჩვეულებრივი რესპონდენტები სტომატოლოგიაზეც აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ცოტა ხანში ყურადღება, როდესაც მოხვალთ უკვე ჩემთან პერსონალურად სტუმრად, ესეც მნიშვნელოვანი დარგია ჩვენთვის განსაკუთრებით, პაციენტების თვალსაზრისით გიყურებთ ახლა, როდესაც ფოტოგრაფი არის ზუსტი, იქ აუცილებლად იქნება არაჩვეულებრივი სტომატოლოგიც, როდესაც არაჩვეულებრივად საინტერესო ღიმილზე ვზრუნავთ. უღრმესი მადლობა მომბრძანებისთვის, საინტერესო დიალოგი სწორედ ორ არაჩვეულებრივ რესპონდენტთან ერთად გქონდა, ასეთი იყო სამშაბათის ნარატივი, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის არეალში TV Pirvelis პირდაპირ ეთერში მორიგი აქტუალური თემებით დაგველოდით.